შვიდობა მოგცა ძვირფასო საზოგადოება ღმერთმა დაგვოცო და გაკურთხოთ თუ ვაგრძელებთ საუბრებს ჭეშმარიტი ორიენტირის შესახებ დღევანდელი საუბრის თემა იქნება წმინდა სამების დოგმატი ის გახავთ ერთ-ერთი ძირეული დოგმატი გამოსყიდვის დოგმატებს შორის რასაც უდიდესი უაღრესად დიდი მნიშვნელობა გააჩნია მართლმადიდებლური საღვთისმეტყველო თვალსაზრისით ჩვენ უნდა ვიცოდეთ ძირითადი დოგმატი რა შეიცავს, ესე იგი სამება არის ერთარსი, სამპიროვანი, ანუ სამჰიპოსტასოვანი, სხვაგვარად რო ვთქვათ. ეს არის ერთი უტყუარი და უდიდესი ჭეშმარიტება და მეორე რომ სამების პირებს თვითონ მამას, ძეს და სულიწმინდას გააჩნია თავისი თვისებები. ანუ მამა არის არშობილი, ძე შობილი მამისაგან უწინარესყოვლად საუკუნეთა და სულიწმინდა მამისაგან გამომავალი. აი ამ ძირეულ დოგმატს წმინდა ეკლესია განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევდა, ვინაიდან პირველი საუკუნეებიდანვე გამოჩნდნენ ერესები, ნაწილზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომლებიც აი ამ ტრიოდოლოგიურ დოგმატს ამახინჯებდნენ, კერძოდ ან ძეს ართვლიდნენ მამის თანასწორად, ან სულიწმინდას, ან ორივეს ერთად. ეს იყო ის ტრიოდოლოგიური სუბორდინაციონიზმი, რომელიც ახასიათებდა ერესებს სხვადასხვა კუთხით გამოიხატებოდა ეს მწვალებლობები. თქვით ჩვენ არიოზული მწვალებლობის შესახებ, მონოფიზიტობისა თუ სხვა ერესების შესახებ, ასევე უნდა ვთქვათ, იყო ესეთი ერესები, მაგალითად ვალენტინის ერესი, რომელიც სულიწმინდას მიიჩნევდა ანგელოზის ბუნების მქონედ, ასევე იყო მაკედონი, მაგალითად, რომელიც ამბობდა, რომ სულიწმინდა არის ძისაგან შობილი და ძისაგან გამომავალი. და ეს ტენდენციები სამწუხაროდ შემდეგ კიდევ უფრო განვითარდა, ვიცით, კათოლიციზმმა შემოიღო ესეთი ტერმინი, როგორიც არის ფილიოკვე, კერძოდ ის ნიშნავს იმას, რომ მართლმადიდებლური დოგმატის საპირისპირო და საწინააღმდეგოდ, როცა ვამბობთ, რომ სულიწმინდა მამისაგან გამოვას, მათ დაამატეს ძისაგანაც, რითაც კიდევ შეიტანეს ეს ეგრეთ წოდებული სუბორდინაციონიზმი აი ამ დოგმატურ სწავლებაში. ჩვენ აი ამ საკითხზე ვამახვილებთ დღეს განსაკუთრებულად ყურადღებას, იმიტომ რომ გამოჩნდა კიდევ ერთი ახალი სახეობა ერესისა, ეს უკვე თანამედროვე ერესებს მიეკუთვნება, როცა გამოჩნდა ღვთისმეტყველი პიროვნებები, რომლებიც ამბობენ, რომ თვით სამებაშიც არის პირველი, მეორე და მესამე, თვით სამებაშიც არის თითქოს უპირატესი მამა, ძესა და სულიწმინდაზე და აი ამ საღვთისმეტყველო თეზას დიდი ასეთი გასაგანი სურთ მისცენ ეკუმენისტებმა და აი ამ თეზას ქვია ესეთი წმინდა სამების ხატი, ესე იგი სამების ეკლესიაში. რას ნიშნავს ეს? მათ სურთ რომ ის შიდა შინაგანი სულიერი იდუმალი ურთიერთობა სამების პირთა შორის, რომელიც არსებობს, ის გადმოიტანონ ანალოგად ეკლესიაშიც და თქვან, რომ როგორც სამების პირებს შორის არის უპირატესი, ასევე ესე იგი ანალოგს თუ გადმოიტანენ, ესე იგი აქაც ეკლესიებს შორის და ესე იგი აიგივე პატრიარქებს შორის არსებობს უპირატესი, რომელსაც უნდა დაექვემდებაროს დანარჩენები. ეს არის აი ეს მოკლე შინაარსი აი ამ შეხედულებისა, რასაც უმაგრებს ხარს კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს გამოჩენილი ტიტულოვანი ღვთისმეტყველები, ეპისკოპოსები, როგორებიც არის იოანე ზიზიულასი, პერგამელი მიტროპოლიტი და სხვაებიც. ჩვენ პირველ რიგში გსურს გავამახვილოთ ყურადღება თუ რას ამბობენ ეს ადამიანები, ნახეთ ზიზიულასი ბრძანებს, რომ
პირველობა თვით სამების ცხოვრებაშიც კი არის. რა კი მამა წმინდა სამების პირთა მიზეზს წარმოადგენსო, როგორც საწყისი ყოველი ღვთაებრივი ენერგიისა და მოქმედებისა და პირველობა ეკლესიაში წმინდა სამებისა და ქრისტეს შესახებ სწავლებიდან წარმოიშვა. ნახეთ, რას ამბობენ წმინდა. პირველობას ღრმად საღვთისმეტყველო საფუძველი აქვს და ეს პირველობა წმინდა სამებასა ღვთისმეტყველებაში არისო ასახული. ჩვენ შემდეგ მოგვიანებით აუცილებლად ვნახავთ რამდენად ასახულია ეს წმინდა წერილში და წმინდა მამების სწავლებაში აი ეს თეზა. მაგრამ კი უნდა ვთქვათ, რომ იყო კიდე ასევე მეორე ტიტულოვანი ეპისკოპოსი ელპიდეფორე, რომელიც ასევე აი ამ თეზას განიხილავს დღეს და ამბობს, რომ ოდითგანვე და მარაჯამ მამას, ესე იგი, როგორც პირველს აღიქვამდა ეკლესია. თუ გიგსურს საუბარი პრიმატის საწყისებზე, ეკლესიაში, მსოფლიო დონეზე, ეს საწყისი არის კონსტანტინოპოლის მთავარეპისკოპოსი, რომელიც არის პირველი თანაბრებს შორის და როგორც მსოფლიო პატრიარქი არის პირველი თანასწორთა გარეშე. აი საითკენ მინდის ძმანოდანო ეს ღვთისმეტყველება ეკუმენისტური და რისი გაკეთება სურთ მათ. თუ ისინი დასტურებენ, აიმენაირად შეძლებენ აი ამ საღვთისმეტყველო თეზის შემოგდებას მართლმადიდებულ ცნობიერებაში, რომ თურმე სამების პირებს შორის ისინი არ არიან თანასწორნი, თანადიდებულნი, თანაბარი პატივის ღირსნი და ერთარსება და არსით ერთნი და არანაირი განსხვავება მასში პირველ, მეორე და მესამე შორის რომ არ არსებობს და ყველას თანადიდებულია და სამივე ღვთაებრივი სივსავსე გააჩნია, აი ამისი დაკნინების მცდელობით, რა თქმა უნდა, როცა უპირატესად მამას წარმოაჩენენ, ცხადია, ამითი სურთ, რომ ასევე მსოფლიო პატრიარქი გამოიყვანონ იმ პიროვნებად, რომელსაც უნდა დაემორჩილოს მთელი ეკლესია, თითქოს და ეს ანალოგი არსებობს. ასევე ზიზიულასი წერს, რომ არსებობს გარკვეული წესრიგი სამებაში, ვინაიდან მამა ყოველთვის იმყოფება პირველ ადგილზე, მეორეზე ძე და მესამეზე სული წმინდა. ასევე ეკლესიაშიც ეპისკოპოსი, ესე იგი, განასახიერებს მამას დანარჩენი წევრებისთვის. ცხადია, აქ საითკენ მიექანება ეს საუბარი, ჩვენ მოდით ეხლა მოკლედ ვსაუბროთ ამას ყველაფერზე, ჩვენ და გსურს გავამახვილოთ ყურადღება წმინდა წერილი თუ ამბობს ამის შესახებ, ცხადია, ყველა ჩვენთაგანი ვამბობთ, რომ დაპირდვას ვიჭერთ მამისა და ძისა და სული წმინდისაგან, მაგრამ ყოველთვის ერთნაირად წმინდა წერილი აი ამ სამ პიროვნების თანადიდებულებას ერთნაირად არ ასახავს. ჩვენ ჯერ ერთი ის უნდა ვთქვათ, რომ ისინი თანაბარნი არიან და წმინდა იოანე ღვთისმეტყველი ამბობს, რომ სამნი მოწმობენ ცათაშინაო და რომ ეს სამნი ერთ არიან და რომ არცეც არ აქვს არანაირი უპირატესობა მეორეზე, ესეც დადასტურებულია დოგმატიური თვალსაზრისით და ჩვენ რამოდენიმე ამონარი წმინდა მამებიდან წავიკითხავთ. მანამდე ვიტყვით კი აი მაგალითად კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში ხო ამბობენ, რომ პირველი ყოველთვის მამაო. ნახეთ, რას ვკითხულობთ, მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყავთ თქვენ ყოველთა თან. ანუ ჯერ იწყებენ ქრისტეთი, მერე მამას ასახელებს წმინდა პავლე მოციქული, შემდეგ სული წმინდას. შეგვიძლია წავიკითხოთ ადგილები, სადაც სული წმინდა პირველად არის მოხსენებული. მაგალითად, ხოლო განყოფანი მადლთანი არიან და იგივე სულიარს და განყოფანი მსახურებათანი არიან, იგივე თავადი უფალი არს და განყოფანი შეწევნეთანი არიან და იგი თავადი ღმერთი არს, რომელიც შეიგს ყოველთა შორის. ანუ ჯერ სულია, ანუ სული წმინდა ნაცნობები, შემდეგ უფალი, შემდეგ ღმერთიო, ანუ სული წმინდა ძე ღვთისა და შემდეგ მამა ღმერთია. ესე იგი, აი ამ თანმიმდევრობითაც არის განხილული. შეგვიძლია ვნახოთ ქრისტე რიგით მესამეთაც კი მოიხსენიება. წინასწარ ცნობითა ღვთისა, მამისაითა და სიწმინდითა სულისაითა და სამორჩილებლად და საკუნებლად სისხლსა იესო ქრისტესი. ნახეთ,
პეტრეს პირველ ეპისტოლეში წერია ეს. ასე რომ მე მოგიყვანით სამბიენი ნიმუში იმისი, რომ სულაც არ არის აუცილებელი, რომ მამა პირველად იწოდებოდეს. ეხლა ნახეთ, რას ამბობს წმინდა მაქსიმე აღსარებელი. ღმერთი ერთიან სამებობრივია და სამერთიანი ორმაგი ტოლობით, სადაც ერთი უდრის სამს და სამი უდრის ერთს. ცხადად არის აქ ყველაფერი ნათქვამი. ნახეთ ახლა ბასილი დიდი როგორ ამბობს, მართლაც და ჩვენ არ ვითვლით შეკრების გზით, რომ ერთეულიდან მრავლობითამდე მივიდეთ, რამე თუ ჩვენ არ ვამბობთ 1, 2, 3 ან პირველი, მეორე, მესამე. ნახეთ, მერე მოყავს ესაიას წინასწარმეტყველებიდან, მე ვარ პირველი და მე ვარ უკანასკნელი, ჩემ გარდა არავინ არს ღმერთი. მაგრამ მეორე ღმერთის შესახებ აქამდე არაფერი გვსმენია. ამიტომ, რომ როცა თაყვანს ვცემთ ღმერთთა ღმერთს, ჩვენ ვაღიარებთ ჰიპოსტაზთა, ნახეთ, განსხვავებას ერთ საწყისიანობის შენარჩუნებით. აი ეს არის, ანუ ჰიპოსტაზები განსხვავებულია, მამა, ძე, სულიწმინდას თავისი ჰიპოსტაზური თვისებები გააჩნია, მაგრამ ამავე დროს შენარჩუნებულია ერთ საწყისიანობა. არავითარ შეიძლება არ საუბარი, რომ მამა არის საწყისი, ნახეთ, როცა წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველს ეკითხებიან, რომ რას ნიშნავს, რომ ძე შობილი უწინარეს ყოველთა საუკუნეთა, როგორ უნდა განმარტოთ ეს და გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ვიდრე საერთოდ ეს სიტყვა გაჩნდაო. ვიდრე ეს სიტყვა ვიდრე სანამ გაჩნდებოდა, მანამდეა ხოლო შობილი მამისაგან. ანუ აი ამისი განმარტება, აი ამ შიდა სამების პირთა იდუმალი სამყაროსი ჩვენ იმდენად შეგვიძლია ამაზე საუბარი, რამდენად თავად უფალმა განგვიცხადა და განგვიცხადა ის, რაც მოგახსენეთ უკვე სამება ერთარსობა და განუყოფელობა მისი. წმინდა ათანასე ალექსანდრიელი ბრძანებს, რომ როგორც მამაა პირველი, ასევე ძეც პირველია და წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველს კვლავ დავესესხებით და ვამბობთ, რომ მზად ვარ მამას უწოდო დიდი, რომლისაგანაც თანასწორობით, ისევე როგორც ყოფიერება, აქვთ სამივეს თანაბარი. კიდევ ვიმენ ახალი ღვთისმეტყველი ბრძანებს, მამის პირველად სახელდება არ შეგვიძლია, რათა ერთიანი და განუყოფელი ღვთაებაი რიცხვთა თანმიმდევრობით სამღმერთად არ გავყოფთ, ვინაიდან განუყოფელ და შეურევნელ სამებაზე შეუძლებელია გავიაზროთ და სახელდვათ პირველი, მეორე, მესამე. მე მგონი საკმარისია, თუმცა მეტის მოყვანა შეგვიძლია ჩვენ და ამ თემაზე გამოვცემ წიგნსაც, სადაც იქნება სრულად განხილული ეს საკითხი. ჩვენ კიდე გვაშფოთებს ის გარემოებაც მანუ და დანო, რომ თვით ის თეზა, რასაც კადრულობს, ასე ვთქვათ, კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს ეს ტიტულოვანი თეოლოგები, უკვე არის განგაშის მომხრელი, ვინაიდან თვით კათოლიკებმაც კი ვერ გაბედა იმის გაკეთება, რაც გააკეთა აი ამ პიროვნებებმა. კერძოდ, თვით კათოლიკები პაპის პირველობას პეტრე მოციქულის პიროვნებაზე აგებდნენ, ვიცი ჩვენ და როგორც პეტრეს მათი აზრით იყო პირველი და ესეთი კლიტენი ქონდაო სასუფეველისანი, როგორც ისინი ამბობენ, ასევე ისინი ფიქრობდნენ, რომ აი ამ უპირატესობაზე არის პაპის პირველობა აგებული, თუმცა ეს საკითხიც ვიცით, რომ სოფლიო კრებების დონეზე წმინდა პატრიარქ ფოთის დროს იქნა განხილული, შემდეგ გრიგოლ პალამას დროსაც და შემდეგ უკვე სხვადასხვა სოფლიო ეკლესიების, ესე ვთქვათ, ეპისტოლეებში, აღმოსავლეთის პატრიარქთა ეპისტოლე იყო თუ სხვა, სადაც იქნა ასახული ეს დოგმატური ცდომილებები, ასევე ჩვენ შეგვიძლია ჩამოვთვალოთ კრებებიც, სადაც კონსტანტინოპოლის თითქმის ყველა კრებაზე იქნა ეს ხილებული და ყველა წმინდა მამის მიერ, ვინც აი ამ საკითხს შეეხო, იქ სწორედ რომ კათოლიციზმის ეს სწავლება არის ერესად მიჩნეული.
მაგრამ ჩვენ გვაშფოთებს როგორც გითხარით ეს რომ ეს გადნიერება რომ თვით კათოლიკებმაც არ გაბრეთ ამის გაკეთება რომ სამებაში უპირატესობა რაიმენაირად მიენიჭებინათ მამას და აი ამ თეოლოგიაზე და თეზაზე აეგოთ სოფლიო პატრიარქის უპირატესობის მნიშვნელობა ჩვენ რა თქმა უნდა აი ამ უმძიმეს ცდომილებას ესე ვერ დავტოვებთ უყურადღებოდ აქვს რომ საზოგადოებამ იცოდეს ამის შესახებ ჩვენ არა მარტო ჩვენ არამედ უამრავი ღვთისმეტყველი მთელ მსოფლიოში არის შეშფოთებული აი ამ მცდარი დოგმატური აზრით რითაც სურთ მათ წარმოაჩინონ თავისი უსაფუძვლო აზრი რომ თითქოს და პატრიარქი მსოფლიო არის თუ ვინც არ უნდა იყოს ის რომელიმე დანარჩენ პატრიარქებზე არის უპირატესი ესეთი რამ ეკლესიის ცნობიერებაში მიუღებელია ჩვენ არაერთ გზის გვისაუბრე ამის შესახებ რომ კრებსითობას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ეკლესიაშიც თვითმოციქულებს შორისაც ესე იყო და არავითარ შემთხვევაში პეტრე პირველობდა არამედ იყო შემთხვევები რომ სხვა მოციქულები მაგალითად იაკობ მოციქული ხელმძღვანელობდა მოციქულთა კრებას და ამისი უამრავი კიდე სხვა დანარჩენი ესე იგი ისტორიული ცნობები გაგვაჩნია ასე რომ აი ეს არის დღევანდელი ჩვენი სათქმელი ღმერთმა შეგვიწყალოს ღმერთმა დაგვლოცოს და აი სამების პირთა დოგმატი რომელიც არის უაღრესად მნიშვნელოვანი როგორც ერთარსება განუყოფელობა მისი შენარჩუნება დღესაც არის უდიდესად მნიშვნელოვანი იმიტომ რომ არ მოხდეს კიდე სხვა ერესების განვითარება თვით ეკლესიის წიაღშიც რაც ეს საუკუნეების მანძილზე აი ესე სხვადასხვა კუთხით და სხვადასხვა გვარად ვითარდებოდა ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ და წყალობა არ მოგაკლოთ ამინ